მოგესალმებით, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ლაბრადორ რეტრივერზე. მამაცმა ერთგულმა და შრომის მოყვარე ლაბრადორ რეტრივერმა სოფლიოს პატივისცემა მოიპოვა საქმისადმი თავდადებით. ის ასევე ოჯახის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ცხოველად ითვლება. ამ ჯიშის წარმოშობის ადგილია კანადის შტატი, ნიუფაულენდი, სადაც მისი წინაპრები მეთევზეებს ეხმარებოდნენ მუშაობაში. შემდგომში მარხილის შესანიშნავი მზიდავები, წერილების დამტარებლები და საერთოდ კარგი მუშაძაღლები გახდნენ. ლაბრადორების ერთ-ერთი თვისება, რასაც დღესაც ავლენენ, არის მზადყოფნა, რომ წყალში შევარდეს. ამ ჯიშს წინაპრებისგან გამოჰყვა შემორჩა მოკლე ბეწვი, რომლის მოვლა ძალზე ცადვილია. მე-19 საუკუნეში პირველი ლაბრადორ რეტრივერები წაიყვანეს ინგლისში, სადაც მათ მაშინვე მოიპოვეს კეთილგანწყობა, როგორც კომპანიონებმა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სწრაფად გაიზარდა მოთხოვნა მონადირე ძაღლებზე. საუკუნის დასასრულისთვის, როდესაც კანადიდან ჯიშების ჩამოყვანა გაძნელდა, დაიწყეს მისი შეჯვარება რეტრივერის სხვა ჯიშებთან, რისი მიზანიც მათი ყოსვის გაუმჯობესება იყო. ისინი დღესაც ბევრნაირ დავალებას ასრულებენ. მეგზურობას უწევენ უსინათლო ადამიანებს და ეხმარებიან პოლიციელებს. სანდო დამჯერი, ადვილად გასაწვრთნელი ლაბრადორ რეტრივერები მეტად მეგობრულები არიან და შესანიშნავად ექცევიან ბავშვებს. ითხოვენ ადამიანებისგან ყურადღებას. უხარიათ, როცა თავიანთ ოჯახის წევრებს გრძნობენ. ლაბრადორ რეტრივერების სწორი მოკლე და ორმაგი ბეწვი ადვილი მოსავლელია. ლაბრადორის პოპულარობა ნაწილობრივ მისი ლამაზი ექსტერიერით აიხსნება. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი და სარწმუნო მიზეზია ამ ჯიშის შემგუებლობა და ადამიანების გვერდით ხალისით მუშაობა. მათ იყენებენ მრავალი ამოცანის შესასრულებლად. მაგალითად, მიწისძვრის შემდეგ ნანგრევებში ჩამარხულთა საპოვნელად, აეროპორტებსა და სხვა ადგილებში ნარკოტიკებისა და ასაფეთქებელი საშუალებების მისაგნებად. მისი წვრთნა საკმაოდ მარტივია, რადგან ძალზე დამჯერი ჯიშია. ყურადღება. მოერიდეთ მათთვის ზედმეტი საჭმლის მიცემას, რადგან ძალზე სუქდებიან და შემდეგ ზარმაცდებიან. ახლა კი გადავიდეთ რჩევებზე. პირველი, ძაღლს სჭირდება თბილი გარემო და მასთან მიმართებაში თბილად განწყობილი ადამიანები. მეორე, არ ეჩხუბო თუ უაზრო, რადგან მომავალში ის ვეღარ მიხვდება თუ რაზე ეჩხუბებით. მესამე, არ აწყენინოთ, რადგან ის გრძნობს ყველაფერს და არ გააკაროთ ფეხსაცმელს და სკამს, რადგან მომავალში შესაძლოა გაირკვნას და რაც გეკნეოთ ფეხსაცმელი და სკამი, ყველაფრის კუთხეები დაკრმას. მეოთხე, თუ ძაღლი გყავთ ახალი მოყვანილი, პირველი ხუთი თვის განმავლობაში ასწავლეთ ის, რაც გინდათ რომ იცოდეს აუცილებლად. მაგალითად, ფიზიოლოგიური მოთხოვნების დაკმაყოფილება სახლის გარეთ. ამისთვის თქვენ უნდა მიაქციოთ სათანადო ყურადღება. მაგალითად, როცა დაიკმაყოფილებს სახლში ფიზიოლოგიურ მოთხოვნილებას, თქვენ მას ეჩხუბეთ, არ სცემოთ, სიტყვიერად უყვირეთ, რადგან მას ესმის თქვენი ნერვიულობა. მიიყვანეთ იმ ადგილას, სადაც ქნა და ცხვირი მიატანიეთ. თუ ეს თქვენ გაგიძალიანდებათ, ძალიან კარგია, რადგან ის მიხვდება, რომ დააშავა და მეორედ თავს შეიკავებს. ერთი სიტყვით, დიდი ყურადღება მიაქციეთ. მეხუთე, მას უნდა გასეირნება ყოველი ჭამის შემდეგ, რადგან შეეჩვიოს გარემოს და ფიზიოლოგიური მოთხოვნილებებიც გარეთ დააკმაყოფილოს. მეექვსე, გარეთ ყოფნისას არ მიუშვათ სხვა ძაღლთან, რადგან ის თუ დაშინდა, მას ტვინში ჩაუჯდება და დაჩაგრული გაიზრდება. მე-7, დაბანეთ ორ კვირაში ერთხელ სპეციალური ძაღლის შამპუნით, შემდეგ კი სათანადოდ გაამშრალეთ. მე-8, სამ თვემდე არ გადატვირთოთ ძაღლი და ეცადეთ თბილად გყავდეთ ზამთრის პერიოდში. მე-9, დაბანის დროს ეცადეთ ყურებში არ ჩაუვიდეს წყალი და როცა აბანავებთ, შემდეგ ყურები ბამბით გამოუშრალეთ. და ბოლოს მე-10, თუ კი ის რამე კარგს გააკეთებს, შეაკეთეთ და ერთი ცალი პედიგრით დაასაჩუქრეთ. ის მიხვდება, რომ რაღაც კარგი გააკეთა და ის ასე გააგრძელებს მოქცევას. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.